თოდაძე დაიბადა 1958 წლის 20 თებერვალს ქალაქ თბილისში. 1973 წლიდან დაიწყო აქტიური მუსიკალური მოღვაწეობა. 1973-1977 წლებში ღეროდა სხვადასხვა ქართულ და აზერბაიჯანულ ანსამბლებში, რომელთაგან გამორჩეულია აზერბაიჯანის ანსამბლი გაია. 1977 წლიდან კი ის მღერის ლეგენდარულ ვოკალურ-ინსტრუმენტალურ ანსამბლ ვია ივერიაში. მანანა თოდაძესთვის წლების განმავლობაში შექმნილი მრავალი ცნობილი საერთოდ ყოფდა ჯაზური სტილის სიმღერები. მანანა თოდაძეს ანსამბლ ივერიასთან ერთად მსოფლიო მასშტაბით ჩატარებული აქვს რეკორდული რაოდენობის შოუ პროგრამები, კონცერტები, დადგმები და მიუზიკლები. თოდაძე 35 წლის მანძილზე თანამშრომლობდა ცნობილ კომპოზიტორ ალექსანდრე ვასილიასთან, რომელიც სპეციალურად მისთვის წერდა შემდგომში ცნობილ ქართულ და არა მარტო ქართულ სიმღერებს და არის. მანანა თოდაძე წლების განმავლობაში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა რუსეთში. დღესდღეობით ის ცხოვრობს საქართველოში. მართავს სოლო კონცერტებს და წერს ახალ სიმღერებს, ასევე ახალი ინტერპრეტაციით ასრულებს ძველ სიმღერებს. 2018 წლის 27 აპრილს ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ გაიხსნა მანანა თოდაძის ვარსკვლავი. იქამდე კი თოდაძემ ფილარმონიაში გამართა სოლო კონცერტი ანსამბლ ივერიასთან ერთად. მიყვარს ხოლმე და ყველაფერი შენს გარშემო. მიხაროდეს სხვისი კარგი. სწორედ სიყვარული ამოწრავებს მანანა თოდაძეს და მის ხელოვნებას, ღმერთის, სამშობლოს, ოჯახის, მეგობრობის, ახლობლების, ბუნების. სწორედ ეს ხსნობა ეხმარება მას შექმნას ხელოვნება, რომელიც განსწავლულია თურქულთალობით, ახსავსე ემოციებით, მაღალი პროფესიონალიზმით, ბრალობითა და უშუალოებით. შოუდახვაზია დაჯილდოებული იყო მრავალმხრივი ნიჭიერებით, მადლიერების საოცარი გმობითა და კეთილშობილობით. უდა მომხიბლერი, ნათეთ ახსავსე თვალებით, ლამაზი ფიზიკურად და ლამაზი სულიერად. მანანა თოდაძემ ქართულ მუსიკალურ სივრცეში სილამაზის, სიმღერასა და სიყვარულის სიყვარული შემოიტანა. თულია წლების მანძილზე იდგეს სცენაზე და მაყურებელი მუდამ აღფრთოვანებაში მოჰყავდეს. ასევე რთულია დაიმსახურო ისეთი სიყვარული, რომელიც დღითი დღე ძლიერდება მის მიმართ. მანანას მოღვაწეობა ანსამბლ ივერიაში არის იმის დასტური, რომ მან თავისი სიტყვა და საკუთარი ინდივიდუალური ხელწერა შეიტანა ქვეყნის და ანსამბლ ივერიის მუსიკალურ ისტორიაში. განუმეორებელი და დაუვიწყარია მის მიერ შექმნილი არაერთი სახე ნაცნობ მუსიკლებსა და კონცერტებში, რომელსაც მაყურებელი დღემდე აღფრთოვანებაში მოჰყავს. არ არსებობს მისთვის ხელშეუხებელი ჟანრი მუსიკაში. იგი ყოველთვის გამოირჩეოდა განსაკუთრებული ინდივიდუალობით, მაღალი პროფესიონალიზმითა და ნიჭიერებით. მანანა თოდაძის შემოქმედებაში არის გულწრფელობა ყველაფერზე და სიტყვაში. სწორედ გულწრფელობაა დასაბამი მისი პოეზიისა, რომელიც არ მოგცემს უფლებას, არ შეგვაყოლოს თავი. ეს შემთხვევაა, როდესაც ხელოვანი ადამიანი ყოველთვის მართალია თავის თავთან და საკუთარ თაყვანისმცემლებთან. სავით ხელով დღეს შემიგული, ცისფრაღა ნათებს მშიქო თავის ნაპირზე ვზივარ გაფურებას კლას, ჩემ გვერდით ვეღარ ავიდა ხალხს. განშორება ხომ ამოუცნობ გზნობას განიჭის, ხან გულიკის, ზოგიერთ სიბრაზე ქერევას ტრაპას, დასინფისგან გააფრთხებული, დაჭრილობს გავხარ. გამოსავალ ნომერ ყოველობ სკულთან დაკა. განშორება ყველაზე ცუდი გზნობა ყოფილა. თუ გაგიტაცავ წარეთი ჩემმა, თავგუს დაგახვევ. სწორედ აქ მარტეს შენი თავის პროში აყვანა. სწორედ სიმწარე სიბოროტის რისკში გაგახვევ. წარეა თანაცული ერთგვარი მოგონებები, რომელიც შენს გულს ააქორიათებს. თან ეფერება, თუ არ უყვარხარ, ის არასდროს არ შეგიყვარებს. ნუ ელოდები, იმედი ნუ არ გექნება. ორად კარგიან ნაპირზე ზიხარ, გახურებს ზღვას, ფიქრებში გართულს ნიავი ფრთხილად გიწეწავს თმას. ცისფერი ტალღა შენს ფეხებს ნაზად იამბორება, ფარულა ჩუმა ჩორი ოცნება გიახლოვდება, ცაში აიწვა ჩემი სული ოცნების გრთებით, სუბუქა დაქრის ლაჟვარდებში თოლიას გვერდით, ოროგორ მინდა ჩემთან ერთად გიფრინო ცაში, არ დაიღალო, არ შეფეხდე ძვირფასო გზაში. გუშინ საღამოს ფიქრებში გართულს მესროლე მზერა,
შიშფოთებისგან უეცრად გულმა დამიწყო წგერა. ვერ გავერკვიე, გავიბენი და ისევ შევრგთი. არ ვიცი იმ წუთს რა მეღონა და გავითეცი. მე ხომ არ ვიცი შენ რას ფიქრობ, რა იდევს გულში. იქნებ შენც ფიქრობ, ნეტავ რა იყო, რა მოხდა გუშინ. დავკარგე ძილი, მოსვენება, ვეღარ ვცნობ თავს. უაზროდ ვზივარ სარკის წინ და ვივარცხნით მას. ბევრი მინახავს ამ ქვეყანაზე, ბევრი კარგი და ცუდი. ცუდს თუ არ ნახავ, კარგს ვერ გაიგებ, სიკეთეს მუდამ ვუწდი. მაგრამ არსებობს რაღაც ისეთი, რომ ვერ გარიგებ რა ჰქნამ, ცუდს რომ გიკეთებს ადამიანი, არიცი მე რას გვამ. იწყება ბრძოლა საკუთარ თავთან, სულ გამართლებას ეძებ, აზრებს კონფლიქტი ესრაფად ეწყება და გამოსავალს ეძებ. სულის შფოთვას და გულით კარნახობს გონებას სკითხი აზრი. გონება ფრთხილად ყულს ჩაშურჩულებს გამოახილე თვალი. რეალურად რომ სურას შეხედავ, ცუდს დაინახავ მასში. სიმართლეს ფოს თუ არ გაუსწორებ სირაქლე მაქარ მაშინ. დედამიწაზე ეშვები სწრაფად ვეღარ დაფრინავ წაში. რეალურ კილს რომ გაყენებენ სულ გაჟრიალე წყანში. ერთხელ თუ გული გატკინეს, მაგრად განმეორდება მრავლად. სჯობს გაეცალო და ადგე შენ გზას ცხოვრება მართო თავად. გულის კუნჭულში შემოიჭრა ფარული სევდა. პატარა სხეულს ანგავს და თანაცვლიერ აწვალებს. თვალზე მომდგარ ცლემს ვერ იკავებს, ვეღარ ერევა და ნიახვარი მის ლამაზ თვალებს ვეღარ ახარებს. ცრემლები წვეთ-წვეთ ლაგდება მწკრივში მარგალიტები. ფერმკრთალი ქალის ლამაზი სახის ლოყებს აცვალებს. ხონე მიხდილი, თებ ჩამოხრილი სულსი არსება. იმედით ცოცხლობს მის გულს ლოდინი აღარაც. როგორ ვწუხდა და მიყვარ, ვეღარ გიცილებ ვერ, შენზე ფიქრებს ვეღარ ვიშოვ, დამეწყობ მის ცგერა, ნუ გამერდიხარ, გამოჩი, სულ ერთხელ მაინც ვნახ, ან ერთხელ მაინც დარეკ, შემოწყვდა კარგი. ვერიკაცი რატო ვდუხარ, რას ჩაფიქრდი რაზ, ძნელი გზა გამოიარე, უღარ დარდობას. იმას ვეღარ დააბრუნებ, რაც წარსულში დაგრჩა. დაეხსენე კარგი რამე ცუდი უკან დარჩა. თავარია რომ შეგქონდეს ახალგაზრდა და სული. ნაოჯერ წინ უკან ცდი გაახარე გული. ეს ცხოვრება რა კარგია, სილამაზით სავსე. მოეფერე შეიყვანე და იცხოვრე ასე. ვერიკაცი რა არის შენი თავის ფასი. ჩამოისმი კარგი მოი და გამოსცალე თასი. შენ სიცოცხლეს გაუფრთხილ. ძირსაგი ფასისგან. შენი ჯვარი შენატარე არის მხოლოდ უსმინა ღმერთმა ფრინველთა მოთმენით და შეაჩერა ხელის მოქმედებით. ფრინველი შექმთა, განზე გავარდა, გუნდმა კი შიშით ფერი დაკარგა. დინჯად წამოდგა ბუნების ღმერთი, ყოველს ეხება სათქმელი ერთი. არასდროს არ ვის დაუგდოთ ყური, კარგად თუ არ ხართ დარწმუნებული. ხელში ჩაიგდეს ძალაუფლება, ჭორით და ომით მუქთა ხორებმა. ლიქნოლობით და გაიწურობით არ იბდარიეს მთელი ბუნება. თორსა დამთავრდეს აურზაური, ალიაქოთი ბუხტი ხმაური, უკანასკნელად გავფრთხილებთ ყველას, რომ აღარ გქონდეს ადგილი სევდას. გახარებულმა ფრინველთა მეფემ სწრაფად ახარა ცოცხალ სამყაროს. დანაპარები ბუნების ღმერთის და გაფრთხილება ყოველთვის ერთის. გალაგდა ყველა, გამხიარულდა, მთელი სამყარო ერთად ამღერდა. ამ სიყვარულმა ფრთები გაშალა და ბოროტების გეგმა ჩაშალა. ზემ გაახილა ლამაზი თვალი, ია მღიმლით დაუგრა თავი. გამოაღვიდა პეპლოვან ვარდი, ბოლამ წარშულს დატოვა ვარდი. ღამის სიჩუმეს არ ღოს მხოლოდ კედლის საათი. ცოდელამიდის დათანაქვს მძიმე კალათი. ამ კალათში ნეტავ რამდენი სევდა ედევა. ალბათ გაივსო, ამიტომ ჩხარობს ვეღარ ჩერდები. მიდის თავისთვის მძიმე ცევდის კალათი. დაფიქრობს, ნეტავ სად იყო ერთად ამდენი დარდი. უცებ შეჩერდა, ჩამოჯდა ქვაზე შესასვენებლად. ძეცაში ვარსკვლავს ზებნა დაუწყო თავში საქცევად. დილის რიჟრაჟი შემოიჭრა ცის კამარაზე. მის სხივი ნაზად ფრთხილად აცვისდა სევდის კალათზე. სევდა და დარდი შეშფოთდნენ უცებ. ნეტავ რა ხდება? ამ სიბნელეში ყოფნა აღარ გსურს, რა გვემართება? რისხიმა თავის ნაზი ამბორით გაათქო სევდა. დარდი გამწარდა, ბოღმისგან სევდას ეძღერა. კალათი წიხლი ჰკრა, გზას დაადგა, სევდას თან ახლა. დილა, ხედამზე ორივეს ჩუმად, ფეხ გახდა. და საბამიდან ასე ყოფილა დარდი მისდევს სევდას. ნათელი დილა მზიანისეცა აკარწყლებს ყველას. ნუღარი დარდი, ნუ სევდიანი, რაც მოხდა გულში. მომავლის იმედს უნდა კარგა დილოცე გულში.
ეს ცხოვრება თამაშია, ტრიალებს ციფროდები, თავთან გახავს გაგაბურებს და მოგისურვის ბურთები. არავინ არ შეგაცინოს, ცნუნებას ნუ აყვავი, სირცხულში თავს ნუ ჩაიგდებ, ეშმაკს ნურსად გახვავე, საკუთარ თავს პატივს უძრებ, სხვას პატივით შეგხედავს, ხვისი კარგი დააფასე, შენც ვერავინ შეგხედავს. ბუნების კანონი, ფრენვალთა გუნდი აიჭრა ცაში, გადმოისროლა ღრუბელი ბარში, კოკის პირული წმა, დაიშვა განრისხებული მეხი დაეცა, სრუნთლად წალეკა ჭუმამ სახკარი არ დარჩა მოხუც თავში საფარი, რაც ქარიშხალმა დააკლო ზალად განადგლა გლეკას წყანა. გავარდა ამბავი დიდი ბუნებამ, გონი კიბრუნა პირი, უბედურებამ და გაჭირებამ ედმოჭა შეხრა სამყარო დიდი, შეშფოთებული ცხოველთა მეფე, ეახლა სწრაფად შეკრული ტყეში, ფრინველთა მეფე შეწუხდა ძალზე, მეტავა ნახდება პერკუში თაზე. მიხვდა რომ ზემოთ ფრინველთა გუნდამ არი დარია ბუნება სრუნთლად, განრისხდა ფრინველთა მეფე ძალიან, თქვენ ადგილი არის გალია, თავისებულმა ისე გაწყინათ, ფუჩი ტვინებად სულდა გინაყად, ფრინველთა გუნდი შეშინებული, ცაში აიჭრა შეშფოთებული, მუხმოდრეკენი ღრუბელს შეშთხოვენ შემოწყობს და ბუნების ღმერთთან ათროლებულნი შეშინებული მოუთმენად ელოდნენ ერთად უცებ განათდა გამოიდარა სინათლემ სწრაფად ჩამოიარა ჩვენმა ტყუილმა და სითამამე ვერ შეაფასა ცილამაზე ყოველთა მეფე ძალიან ბრაზობს ფრინველთა მეფე ძალებს ვნარდობს ადამიანი სრულად დაიქცა დიდი პატარა ტყეში გაიქცა უსმინა ღმერთმა ფრინველთა მოთქმით და შეაჩერა ხელის მოქმედებით. ფრინველი შეფრთა, განზე გავარდა, გუნდმა კი შიშით ფერი დაკარგა. დინჯად წამოდგა ბუნების ღმერთი, ყოველს ეხება სათქმელი ერთი. არასდროს არ ვის დაუგდოთ ყური, კარგად თუ არ ხართ დარწმუნებული. ხელში ჩაიგდეს ძალაუფლება, ჭორით და ომით მუქთა ხორებმა. ლიფნოვობით და გაიწურობით არ იბდარიეს მთელი ბუნება. დროთა დამთავრდეს აურზაური, ალიაკოთი ბუხტი ხმაური, უკანასკნელად გაფრთხილებ ყველას, რომ აღარ ქონდეს ადგილი სევდას. გახარებულმა ფრინველთა მეფემ სწრაფად ახარა ცოცხალ სამყაროს. განაპარები ბუნების ღმერთის და გაფრთხილება ყოველთვის ერთის. გალავდა ყველა, გამხიარულდა, მთელი სამყარო ერთად ამღერდა. ამ სიყვარულმა ფრთები გაშალა და ბოროტების გეგმა ჩაშალა. ზემ გაახილა ლამაზი თვალი, იან ღიმილით დაუგრა თავი. გამოაღვიძა პეპელამ ვარდი, ხოლამ წარსულში დატოვა ვარდი. ჩამოწვა ბნელი ხამ, არ მეკარება ძილი. შენთან შეხვედრა მახსოვს და გამოხედვა თბილი. რატომ წამოხდი უცბად და გაიგეცი სწრაფად? რატომ შეშინე? შეკრთი, კვლავ მომერიდები ალბათ. მე შენ არაფერს არ ვთქვი. ნუ შეშინდები, კარგი? არ შეგაწუხებ, არა. არ მინდა შენი ვარ, შენ ხარ ოცნების პრინცი. მე შენზე ფიქრებს ვბედავ, ერთად დაუფრინავ ძილში, ზღაპრულ სამყაროს ვხედავთ. დიდა ღმერთო, მომეცალა და გამძლეობა. ვეღარ ვერევი ბოროტები დიდო რომ ტრიალს. ვერ ვეგვები დამცილებას, შეურაცხყოფას. ნუ მიმატოებ მარტოდ ბავშვი მტირავს. ეს იყო ძალს და განგროს და გადაგთელოს. სიტყვის ლაფითავს დაგასხას, მახი დაგიგოს. სიტყვის მთქელს არ სულ შეწუხოს, კითხოს, ხომ არ გეწყინა. იმას არ ფიქრობს, რომ მისმა სიტყვამ გული გატკინა. მთები გაშალა სიბოროტე, გაინავარდა. სიკნემ ძალზე მოისუსტა, განზე გავარდა. კარგახანია სიძემ თავისი ფასი დაკარგა. ღირსებამ ეს ვერ აიტანა ხრამში ჩავარდა. როგორ მინდა კეთილმა ხალხმა ხმა მოიგოს. უშიშა, ერთად შური და შრუბი გვერდზე გასწიოს. სიკნემ სიბრძნემ, სიყვარმა ფრთები შეისხოს და ბოროტების ბორტკლები სწრაფად შეიხსნას. უფალო ღმერთო, მომეცალა და გამძლეობა. არ გავბოროტდე, არ დავკარგო სიკეთის გრძნობა. გავხსნავ ბარიო, ვინც კი ოდესმე მატკინა გული. გისურვებთ ყველას არ დაემძიმოთ თქვენი სული. უსიბისო ადამიანს თუ შეხვდები სადმე, არ გაკიცხო, არ გალანძღო, არ მოსთხოვო რამო. ის ყოველთვის გიღალატებს, მოგატყუებს მწარედ. თავის საქმეც გააკეთებს, შენ გაგაგდებს გარეთ. თანაც სანდო სულ არ არის, არ გზნობს დანაშაულს. ამ დღით ცხოვრობს უსინდისოდ, არ იხსენებს წარსულს. ერთხელ როცა ცხვირს წაიტეხს, მიაშურებს ხატებს. ვითომ ღმერთს თხოვს პატიებას, ისევ გიღალატებს. ლამაზია მთვარის შუბზე ოცნება და ფიქრი. მარტო ზიხარ ცაში ეყური ხეს არავინ გიშლის. მეტის ვასწავს რომ დაეძებ შენ მიოლი გგონი. იგი თვითონ გამოჩნდება ასე გამიგონი. ყველა თავის ბედით ცხოვრობს. თავი გზა აქვს სავალი. სხვისი ბედით ვერ იცხოვრებს, ნახი გამოსავალი. ჭეშმარიტი სიტყვა, გასი, ვერავი. ჭეშმარიტი სიტყვის ფასი, ვერმა კაცმა
ხმა არ იცის. ისვრის სიტყვას გაბრუნდება პასუხად არ დაუდის. ყველა სიტყვას თავისი დრო აქვს, მისცა როდის რას იტყვი. თუ კბილს ენას არ დააჭერ, მწარედ განიცდი. მომიყევი ჩიტუნია სულ ახალი ამბავი სად იყავი რა გაიგერით მოხიბლემ ხაბარი მოგიყვები ერთ კარგ ამბავს ძალზე გაგიხარდება სოფლის ბოლოს ნიკა პაპას კვიცი დაებადება კიდევ რა გაიგერად მაწვალებ მითხარი სასაცილო რამე მოხევ ჩემთვის დაუვიწყარი ლურჯ თვალევალ ამაზე სოფოს შემთხვევია ამბავი უზრდელმა და ცელთმა მიხომ გამოქაჩა ნაცნავი მთელი კლასი აიყარა ამ სერის ყურებით მიხოს გამოედევნენ და დაიჭირეს ყურებით სოფო მტირილი დაიწყო გადმოყარა ცრემლები და თვალებზე აიფარა დათუთხნული ხელები გოგონებმა დაანგრიეს მთელი კლასი კივილით მიხო კლასიდან გავარდა ჩხუბითა და ყვირილით დედა რა მომხდარა საცოდავი ბავშვები მით დამთავრდა ეს ამბავი და ასრულეს დათქმელი ამის შემდეგ მთელი კლასი დაერია ერთმანეთს გოგონები ბიჭებს სცემდნენ და ლეწავდნენ ყველაფერს შემდეგ ნინო მასწავლებელს დაეჯახდნენ ბიჭები ისე მაგრად წააქციეს ჩაულეწეს კბილები ამ ყვირილზე შემოვარდა დირექტორი გიჟივით იატაკზე გაშხლაფული ნინო ტირის ტკივილით დირექტორის დანახვაზე ბავშვები მთლად დაიბნენ ჩანთებს ხელი წამოავლეს და კლასიდან გავიდნენ მეორე დღეს მთელ სოფელში ატყდა აურ-ზაური ყველა ოჯახში ისმოდა ყვირილი და ხმაური დირექტორმა დაიბარა მშობლები და ბავშვები მიხოს ბებო გაქიოდა სოფო არის ჩამშვები ბებოს მიხო აუყვირდა სოფო კარგი გოგოა ისი ბრალი სულ არის ვაწყენინე ცოდოა მოდი მიხო მომიყევი დაწვრილებით ამბავი და დედაკე საწყალ გოგოს რა მომხაჩე ნაცნავი იქნებ რამე დაგიშავა არ დამალო მითხარი თუ შენ გულში რამე გიდევს გამოუთხდი უთხარი რომ შევხედავ სოფოს თვალებს თავ გრუსწვევა მეწყება მერე უფლი დამასხამს და კანკალიცა მიტყდება მიხვდა ბებო სულ ყველაფერს რაშიც იყო ამბავი როგორ იყო მისი მიხო სიყვარულში ჩამწვარი ბებომ გულში ჩაიხუტა სიყვარულით მიხო შემდეგ სკოლაში წავიდნენ სადაც კრება იყო მოუთმენლობით ელოდნენ დიდი კრების დაწყებას დირექტორი ფეხზე ადგა გრძელი სიტყვის სათქმელად ბევრი რომ არ გავაგრძელოთ მცლად აღელდა ხალხი მიხო სკოლიდან გარიცხეს თავს დაასხეს ლაფი ბებომ ვეღარ მოითმინა უსამართლო განსჯა დაიყვირა მოიცადეთ ადრე არის დასჯა ვიცი მიხო თავხედია სინდისიკი ქენჯნის გულით კარგი ბიჭი არის მხოლოდ მის თავს ერჩის ამ ყველაფრის მიზეზია სოფოს მიმართულ ტოლოა დანარჩენს კი თქვენ მიხვდებით რომ დაფიქრდეთ ცოტა დარბაზი სულ გაისუსა ბებოს ამბის თხრობით მიხო სკოლაში დატოვის მეგობრების ხომით ოჩაღი ჩემი ჩიტუნია რა კარგი ხარ იცი კარგი ხასიათზე დავდექი ერთი რამე ვიცი მეტისმეტმა სიყვარულმა გადარია ბიჭი სიყვარულის გამოხატვას უნდა დიდი ნიჭი ჩემი სული დაიღალა დარდითა და ფიქრებით. აღარ ვიცი რა ვიყო, დავილიე ფიქრით. თვალწინ მიდგა შენი სახე, სხვას ვერაფერს ვერ ხედავ. როგორ მინდა მოგიშორო შორიდან რომ შეგხედო. შენ მე გული რად მატკინე, აღარ გშველის ბოდიში. მე კი თავით გადავეშვი სიყვარულის მორებში. ლაპარაკში ჩაერია მაიმუნი და მანჭული, ბრანჭვა გრეხვით აცეკვდა და დაამღერა კრიმანჭული. ჩვენი მეფე ჭკვიანია, ვაშკაცი და ძლიერია, სულ არ მოსწონს ეგ ბულბული, გაბერილი, გაბუნდღული, წყევლა კრულვით და ჩხავილით გააბრუა შაშუმა ყველა, ლანძღვითა და ვაივიშით მოაყოლა დიდი წყევლა. უსინდისო, მათხომარი, მახინჯი და დაგვანჯული, უსმენო და უხეირო, მსუქანი და
გაბანჯგულული. თურმე იცით, ემზადება წასასვლელად დიდ კონკურსზე, თავს აწვენებს ჩვენს დიდ მეფეს და ჩვენ გხედქავს ყველას გულზე. მე ვაჩვენებ მაგას სეირს და მიდეხით დებო მხარში, იმ კონკურსზე წასვლის ნაცვლად გავაფრინოთ ქვემოთ, ბარში. აყაყანდნენ დაქალების სიხარულით დასხეს ტაში, ძლევს მიაგნეს გამოსავალს ბულბულს მოსხონს სილაღბაში. იფიქრეს და ითათბირეს, დიდი კრება მოიწვიეს, ბულბული მთლად გააშავეს და თავს ლაფი გადაასხეს. შემდეგ ოქმი შეადგინეს, წარსადგენად დიდ მეფესთან, ტყუილებით გამოტენეს და ეახლნენ ყველა ერთად. მეფემ ოქმი წაიკითხა, ჩაეცინა მწარედ მისთვის. თავი ძლივსღა შეიკავა, გაიღიმა მხოლოდ სხვისთვის. შემდეგ ვითომც არაფერი მელაკუდას რჩევა კითხა, როგორ ფიქრობ, იმ კონკურსზე გავაგზავნოთ ჩვენი ვირთხა. აატყდა დიდი ჟრიამული, გაუბრწყინდა ყველა სახე, მოიწონეს არჩევანი ბულბულს კი დაუგეს მახე.